მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ყოველდღიურად ტრადიციულად იმართება, იშლება საჯაროდ თქვენთვის ტარო. დღეს თქვენთვის შევარჩი ასეთი თემა: სურვილის ასრულება, რომელიც არც ისე შორს არის თქვენგან. ნახეთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ასრულდება ეს ინფორმაცია. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, დიდი ალბათობით. აი, ვინც ეხლა ეს ვიდეო აირჩია, აი ამ დასათაურებით, მისთვის იქნება ეს ინფორმაცია. მასზე რეზონირდება, მასზე ასრულდება. ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. სურვილის ასრულება, რომელიც არც ისე შორს არის თქვენგან. ნახეთ, რას გეუბნებათ ტარო. რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. მოახდინეთ კონცენტრირება, თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, მიაპყარით აი ამ დასტისკენ, ჩაიფიქრეთ. კარგით, აბა ვნახოთ ახლა, როგორ რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის ტაროს. სურვილის ასრულება, რისთვისაც, რაც შორს არ არის თქვენგან. ჯერ პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, თქვენ ეხლა როგორ გხედავთ? როგორ გხედავთ თქვენ ტარო? როგორ გხედავთ თქვენ ტარო ეხლა? აბა ვნახოთ. როგორ გხედავთ? რაღაც იმედი არა გაქვთ ხო, მგონი? იმედი არა გაქვთ, რომ აგიცრულდეთ ეს სურვილი. სულ ტყუილად შემოკარკვა. აბა შევეკითხოთ წრიულ ტაროს პერსპექტივები, მაინტერესებს წავქვეშა დინებები და გამოწვევები. რა სითხოს სამყარო თქვენგან იმისათვის, რომ თქვენი სურვილი ასრულდეს? თქვენ ალბათ, ესე იგი, იმ პალასაზე იმყოფებით, რომელიც გეჩვენება თუ იღბლოა, ხო? უიღბლო. ამიტომ შეცვალეთ. ბედისწერა, ეს არ ნიშნავს, რომ ერთია მარტო, ერთი შანსი გვეძლევა. არა, შეცვალეთ კურსი, შეცვალეთ ვარიანტი და ასე შემდეგ. თქვენზეა დამოკიდებული, თქვენზე რა ვარიანტს აირჩევთ. აბა ვნახოთ ვარიანტები. ესე იგი, ნახეთ, წინააღმდეგობრიობაში მოდიხართ თქვენს სურვილთან. რაღაცა გიშლით ხელს. რა გიშლით ხელს იცით? თქვენი უიმედობა, თქვენი რაღაც აი ის ნეგატიური აზრები გეწინააღმდეგებათ. აი ნახეთ, ნეგატიური აზრები გეწინააღმდეგებათ. შეიძლება სიტუაციაც იყოს ასეთი, რომელიც ვერ შეესაბამება, ვერ შეესატყვისება დღეს თქვენ არსებულ აი იმ ჩანაფიქრებს, რაც გიდრიალებთ თავში. მერე რა მოხდა? ყველაფერი შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს და ნახოთ აბა შემდეგ. ესე იგი, წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. წყალქვეშა დინება, რა სითხოს თქვენგან სამყარო? არა, რა სითხოს არა. უბრალოდ რა უნდა გაითვალისწინოთ? აქ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ, რომ მე მგონი საჭიროება ხდება თქვენი აქტივობის, გააქტიურების, ნახეთ, თქვენი გააქტიურების საჭიროება ხდება. არის კიდევ საჭიროება იმისი, რომ წახვიდეთ მაგალითად დიდ გზაზე და იქ იმუშაოთ. აი ესეც კარგი ვარიანტია. არის კიდევ, ნახეთ, თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი გეგმები და თქვენი ოცნებები ხელის გულზეა ყველაფერი. ხელის გულზე კიდევთ. და თქვენ იცით, რაც გინდათ. აქტივობა არის მარტო ცალმხრივი. უკან ეს არ მომწონს. ეს არ არის, ეს ასუსტებს აი ამას. გესმით? ზურგი უნდა გქონდეთ მყარი. ზურგი, გესმით? იმიტომ რომ ენერგეტიკული არხები ორმხრივად მუშაობს. წინ, რასაც ხედავთ და უკან, რომელიც არის ნება, ნებისყოფა. აი ეს ზურგი, ნებისყოფა არის დასუსტებული თქვენ შემთხვევაში. საკუთარ თავს თქვენ თვითონ უნდა შეებრძოლოთ, თქვენ თვითონ უნდა შემოუძახოთ თქვენ თავს, რომ მეტი პოზიტივი, მეტი აქტიურობა, მეტი აქტივობა, მეტი ღიმილი, მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება, მეტი დათბენა. ესე იგი, რა ხდება, იცით? უნდა მიიღოთ მოცემულობა ყველაფერი სათქვენოდ, კი არ უნდა გაართულოთ. აი მაგათად რაღაცა არასასიამოვნო სიტუაციაში აღმოჩნდით, ხომ? თქვენ თავს უთხარით, რომ
იყოს ნება შენი ღმერთო, როგორც საჭიროა, ყველაფერი ისია, სამყარო ზრუნავს ჩემზე, აი სიტყვები წარმოთქვით, სამყარო ზრუნავს ჩემზე და ეს, რაც ახლა ხდება, ესეც ჩემი სიკეთისთვის ხდება, გესმით? აი ესე გადაამუშავეთ ეს ინფორმაცია, გადაამუშავეთ, კინო ჩაერთვებით აგრესიულად იმ სიტუაციაში, არა. აი ესეთნაირად მიუდექით და გაუშვით, გესმით? ან გვერდზე გადექით. არ მიიღოთ მონაწილეობა აი იმ ჩართულობაში, იმ ნეგატივში. უბრალოდ თქვით, რომ ეს ღმერთმა გამომიგზავნა, როგორც განსაცდელი, როგორც ჩემი სულიერი განვითარებისთვის. ღმერთს როგორც ნებავს და აი ესე იყოს, სამყაროს როგორც ნებავს და აი ესე იყოს. ყველაფერი ჩემი სიკეთისთვის ხდება. სამყაროს უყვარვარ მე, სამყარო ზრუნავს ჩემზე. მოდით ახლა ვნახოთ, რა სითხოს სამყარო თქვენგან იმისათვის, რომ აი ეს სურვილი ასრულდეს. რა თქმა უნდა, პოზიტივ სითხოს. დაუყოვნებლივ დღეიდანვე უნდა გაიცინოთ, უნდა იყოთ პოზიტიური, აწიოთ ლოყები მაღლა, ესე გაიცინეთ ხელოვნურად, თუნდაც და მერე ეს ბუნებრივში გადავა, ბუნებრივ სიცილში. ეცადეთ პოზიტივი შეინარჩუნოთ, რამდენადაც სამყაროს სარგისებური პრინციპით მუშაობს. ღიმილით შეხედავთ სამყაროს, ღიმილით დაგიბრუნდებათ. ბოროტულად შეხედავთ, ბოროტე დაგიბრუნდებათ. აგრესიით შეხედავთ, აგრესია დაგიბრუნდებათ. სამყარო მოქმედებს ბუმერანგის პრინციპით. ეს გახსოვდეთ. უყურეთ ინტერნეტში, არის ასეთი ფილმი, საიდუმლო ქვია, სეკრეტ. ეს უკვე მე მგონი ყველამ ნახა და ყველასთვის ცნობილია, მაგრამ რამდენად ანხორციელებთ ამას რეალობაში, რამდენად ღებულობთ ამას ცხოვრებაში და რამდენად გახსოვთ ეს კიდე სხვა თემაა. ამიტომ კიდევ ერთხელ ყურადღებით შეხედეთ, გაითავისეთ და განახორციელეთ თქვენ ცხოვრებაში აი ეს აზრები, გადაასხვაფერეთ თქვენი თავი, გესმით? გამოფხიზლდით და უყურეთ თქვენ ცხოვრებას როგორც კულისებიდან, აი ისე, როგორც მაყურებელი. მაყურებელმა შეხედეთ თქვენს თავს და თქვენს გარემოცვას, ვის რა უნდა თქვენგან, ვინ რა სითხოს თქვენგან. თქვენ აღმოაჩენთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ენერგო ვამპირი, რომლებიც თქვენგან ითხოვენ ზოგი ენერგიას, ზოგი ძალით გართმევთ, ზოგს ნებით აძლევთ და ასე შემდეგ. აი ასეთი ადამიანები უნდა აკონტროლოთ, ჩემოკარგებო, გამოიღვიძეთ, აკონტროლეთ ადამიანები, აკონტროლეთ სიტუაციები, ვის და რა უნდა თქვენგან, რა სიტუაციაში ხართ აღმოჩენილი კონკრეტულ მომენტში. ამას ყველაფერს იმიტომ გეუბნებით, რომ აქ ჩანს რამდენიმე მიმართულებით დამაბრკოლებელი მიზეზები, რაც თქვენ გაბრკოლებთ, რაც თქვენ გიშლით ხელს, რომ თქვენი ჩანაფიქრი დაუყოვნებლივ წამოვიდეს თქვენკენ და შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში, გესმით? ესე იგი, პირველი, რასაც ითხოვს ისა წალფეშა დინებები, ანუ რას ნიშნავს ეს? რასაც თქვენ ვერ გზნობთ, მაგრამ ეს უნდა გაითვალისწინოთ. ეს არის ის, რომ თქვენი ჩანაფიქრების ასრულებისთვის აუცილებელია დაუყოვნებლივ თქვენი აქტივობა, თქვენი მოქმედება, თქვენი ნაბიჯების გადადგმა, რწმენა, იმედი და აგრეთვე უნდა იმუშაოთ თქვენს ნებისყოფაზე, რაც ცოტა არ იყოს დასუსტებულია, რომ გაჩვენეთ წეღარი, ზურგის არხები, ენერგეტიკული არხები. ეს არის ნება, სურვილი. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. თითქოს გაქვთ სურვილი, რომ გაკეთდეს საქმე, მაგრამ მოქმედების სურვილი არა გაქვთ სათანადო, გესმით? არ არის შესაბამისობაში, არ მოდის. გაქვთ სურვილი, მაგრამ მოქმედება და აქტივობა გეზარებათ არ გინდათ. ამიტომ ამაზე იმუშავეთ. და რაც შეეხება ამას, გამოწვევა არის ასე. ნეგატივი ტრიალებს თქვენს აზრებში, უფრო მეტი ნეგატიური აზრები და ეს ხშირად გიტევთ, შეიძლება ითქვას სისტემატიურად გიტევთ. და აი ნახეთ რა სითხოს სამყარო. უფრო სწორად, ხო, რა სითხოს? პოზიტივი. პოზიტივი, სიხარული, რწმენით დადგომა და რომ ეს ასე იქნება, თქვენს თავს უთხარით. ეს აუცილებლად ასე იქნება. ეს აუცილებლად ასე ასრულდება. და წარმოიდგინეთ ის საბოლოო კადრი, ამაზე საბოლოო კადრზე მე მაქვს ჩაწერილი ვიდეო და ისიც ნახეთ. საბოლოო კადრი, რომელიც ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ უნდა წარმოიდგინოთ თვალწინ და რამდენჯერმე დღეში, რამდენჯერმე ეს გააკეთეთ, თვალები დახუჭეთ, განმარტოვდით
და არაფერზე არ იფიქროთ, მხოლოდ აი იმ საბოლოო კადრზე იფიქრეთ. არაფერზე არ იფიქროთ. ყველანაირი პრობლემა განდევნეთ, მხოლოდ საბოლოო კადრი დაიყენეთ თვალწინ. Და წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე განხორციელებული თქვენი ოცნება და თქვენ ამ ოცნებაში. გესმით? Და იგრძენით თქვენი ემოციები აი ამ მიღებული შედეგით. შეიგრძენით. Თვალებ და ეს პრინციპში მედიტაცია გამოდის, ეს ერთგვარი მედიტაცია. აი ასეთნაირად იმუშავეთ თქვენი ესე იგი სურვილის ასრულებისთვის საბოლოო კადრით. აი ამ კადრით მოიყვანეთ მოძრაობაში ეს თქვენი სურვილები და გეგმები. Მოდით ნახოთ ახლა რამდენად არის პერსპექტივაში. Რამდენად არის პერსპექტივაში, რომ თქვენი სურვილები ასრულდეს და როდის ასრულდება აი ასეთი მიდგომებით, აი ასეთი სწორი გზებით ნახოთ. რაც მიგირჩიეთ. ესე იგი აქტივობა, ჯანსაღი მიდგომა, ღიმილი, პოზიტივი და ნებისყოფა, ინერტულობა არავითარ შემთხვევაში. ნებისყოფა, აქტივობა. ნახოთ, როგორ ხედავს საბოლოო კადრს, როგორც შესრულებულ, ასრულებულ საბოლოო კადრი. საბოლოო კადრი. Ну, ეს პრინციპში არის მათვის, ვინც პირად საკითხზე ჩაიფიქრა. ეს მათვის. ეხლა ვნახოთ, ვინც სხვა რამე ჩაიფიქრა, მაგალითად, კარიერა. საბოლოო კადრი, როგორ ჩანს თქვენთვის? საბოლოო კადრი, აი ნახეთ, ეს ვინც ზოგადად საერთოდ რაღაცა ხო ჩაიფიქრა, ამაში შედის უკვე ყველაფერი, პირადიც, კარიერაც, ჯანმრთელობაც და ყველაფერი. ეს არის აი საბოლოო კადრი, რომლის პერსპექტივაც ჩანს თქვენთვის, რომ ასრულდება. ეხლა ვნახოთ სიჩქარე, რამდენად მალე განხორციელდება ეს საბოლოო თქვენი ოცნების კადრი. რამდენად მალე განხორციელდება ეს თქვენი ოცნების კადრი. ნახოთ. რამდენად მალე ამას შეხედეთ ტრიუმფალური სვლა გამარჯვებით. მარტო თქვენ არ ხართ, თქვენს გვერდით არიან თქვენი გულშემატკივრები და იცით, არ დაგავიწყდეთ, როცა ამ საბოლოო კადრში იგრძნობთ თქვენ თავს, ანუ გამარჯვების კადრში, რომ მათაც გადაუხადოთ მადლობა, ხო? ისინიც არ დაივიწყოთ, მადლიერება გამოხადეთ მათ მიმართაც. ეს თქვენ ხართ გამარჯვების გზაზე, სურვილების ასრულების გზაზე. და აი ამ კარტსაც მივუდებდი, ეს სხვა დასტა და რა თქმა უნდა ეს სხვა დასტა, მე მგონი ხვდებით, ეს არის წრიული დასტა და ეს არის პირდაპირი თქვენი გამარჯვება ჩანს საბოლოო კადრში და ესეც. ეს მიღწევა, სტაბილურობა, ჰარმონიზაცია. ესეც თქვენია და ესეც თქვენია. შეგიძლიათ დასკრინოთ ერთიც და მეორეც. თქვენი ინფორმაცია თქვენთვის პროგრამა შედგა ამის თაობაზე, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ სურვილის ასრულებაზე, რომელიც შორს არ არის თქვენგან. ნახეთ, რას გეუბნებათ და ძალიან კარგი ინფორმაცია იყო ამ დილით თქვენთვის, ძალიან კარგი და მიხარია, რომ რა თქმა უნდა მოგაწოდეთ ეს ინფორმაცია და ბევრს გამოადგება, რა თქმა უნდა ბევრზე რეზონირდება. რამდენადაც კიდევ შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, ახლა ვინც უყურებდა ამ ვიდეოს, მისთვის არის ეს, მისთვის. კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა თქვენ, რომ მისმენდით, რომ იყურებდით, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერ უნიკალური ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს მადლიერება არის აუცილებელი ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ბედნიერ დღეებს, ღვთისმფარველობას და დაე აი ეს ინფორმაცია ასრულებულიყოს უახლოვეს მომავალში. მომავალ შეხვედრამდე.